ან 5000. სახლის ექიმი, კი ბატონო, მადლობა. კი, გავდივარ საცერნად, მაგრამ დღეს იმდენად არ მინდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მეწინა. მეც მოსაწყვეტი ქირურგი ვარ ღორების. My language is German word, Georgisch. Ich weiß nicht, wie man das in Georgisch, also in Englisch sagt. ხო, აი ესეთი ამბები, აბა, რა გაინტერესებთ კიდე? ვისაც, აბა დაწერეთ, ვინც არის გაკვირვებული ეხა, რომ ამდენს იღებს ექთანი. დაწერეთ. ვინ არის გაკვირვებული? საქართველო ხო, მესმის, მესმის. არ არის კარგი, მაგრამ უკვე რეაქცია აღარ მაქვს, იმიტომ რომ არ ვიღებ ჩემზე. Yes, yeah, yeah. სად ხარო? გერმანიაში, ჰანოვერში. უკვე ვარ ცოლი და როგორ უნდა მომიყვანო? აი, იცი რა არის ყველა სასაცილო ისეთი არის, რომ აი ვიღაცა შემოდის, აი რაღაცა ნული ან რაღაცა საშინელება აწერია, აი რაც კი მოუვათ გონებაში, იმას წერენ ხალხო. აი რაც კი, როგორი ბინძური გონებაც აქვთ, ისე წერენ. რანაირი მოცლილი უნდა იყო. Dankeschön. Leute, ich brauche 10 Herzchen. 10 schöne Smileys, keine Ahnung was. ხო, ასე რომ, როცა ვამბობ ხოლმე, რომ ექთანი ვარ, ესე ზოგიერთი ქართველი ესე მეკითხება ხოლმე, აა, მარტო ქართველი, ისა, მარტო ექთანი ხარ? ჩვენ გერმანიაში ვცხოვრობთ ექთნები, ანუ აქ ერთ-ერთი პროფესია, რომლითაც ვცხოვრობ. ამიტომ ნუ გაქვთ ხოლმე ის წარმოდგენა, ანუ რაც საქართველოში ის ყველგან ესეთი არ არის, ხო და ინფორმირება ხო უნდა გაუკეთოთ ყველაფერს. მარტო ექთანი, უი, მარტო ექთანი, ექიმობა არ გინდა? მარტო ექნობაში ხალხო 4 წელი დავკარგე, ანუ 4 წელი ვისწავლე თითქმის, 3 წელი ვისწავლე და 2 კვალიფიკაციის ამაღლება მაქვს ანუ 4 წელი გამომივიდა ექნობა, წარმოიდგინე. ექნობაში. და წავიკითხო მართლა ასე ჭირს.